გახსნათ, მოკლედ ჩემპიონიც ყავს და ეს ყველაფერი იმიტომ მინდა, რომ თქვენი თანდასწრებით გავახმოვანო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდა ადამიანი არა მხოლოდ სწავლის პროცესში იყოს ჩართული და რაღაც თავის კონკრეტულ საქმეს აკეთებს, აუცილებლად საზოგადოებრივადაც აქტიურია. მრავალგზის დაჯილდოებული თეოდორე გელაშვილი. სოფიკო ხუციშვილი. თამარა მავლობელი. ლანცა ბინაშვილი. ორგანიზაცია ჩემი ადვოკატის მიერ პრაქტიკა გავლის სტუდენტებისა და სერტიფიკატების გადაცემა, რომელიც არის ძალიან კარგი ღონისძიება, ერთგვარად ვაჯამებთ ხოლმე თელ პერიოდს და ასევე ამ სტუდენტებს გადავცემ სერტიფიკატებს, რომელიც ერთგვარად მათთვის არის ასევე სტიმულის მიმცემი. ჩვენი პროექტი იმის გათვალისწინებით, რომ გარდა სამართლებ დახმარებისა აქვს საგანმანათლებლო ფუნქციაც, ყოველწლიურად უნივერსიტეტებთან გვაქვს გარკვეული ურთიერთობა მემორანდუმის ფარგლებში და ყავს სტუდენტები, რომელსაც პრაქტიკულ გამოცდილებას ვაძლევთ. უნივერსიტეტში ღებულობენ თეორიული გამოცდილება, ჩვენთან აქვს პრაქტიკული გამოცდილება. რაც გამოიხატება იმაში, რომ ცოცხალ მოქალაქეებთან ადვოკატის თანდასწრებით აქვთ შეხება, კონსულტაციებს უწევენ, ან უსმენ ადვოკატის მიერ გაცემულ კონსულტაციებს და ეს მათთვის ძალიან დიდი გამოცდაა. დასრულდა საშემოდგომო სემესტრი და დღეს ჩვენ გვქონდა საზეიმო ცერემონიალი წარმატებული სტუდენტებისთვის სერტიფიკატების გადაცემის. ვფიქრობ, ძალიან ნაყოფიერი იყო ორმხრივი თანამშრომლობა. ჩვენ დავსახეთ სამომავლო გეგმები, რომ ეს იყოს უწყვეტი საგანმანათლებლო სისტემა, ისე რომ 4 თვით არ შემოიფარგლება ჩვენი ურთიერთობები. გვაქვს გეგმები მათი სამომავლო დასაქმების შესახებ და გავესაუბრეთ უმაღლესი სასწავლებლის იურიდიული ფაკულტეტის დირექციის წარმომადგენლებსაც და ისინი ძალიან დიდ მოყოლებას გამოთქვამენ. გავიარე ჩემ ადვოკატში პრაქტიკა, რომელმაც მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანი გამოცდილება შემძინა. ბაკალავრზე მიღებული თეორიული ცოდნის განვითარების შესაძლებლობა მომცა უკვე პრაქტიკაში და პრაქტიკული უნარების მიღებისა და შესაბამისად იმის გააზრების შესაძლებლობა, როგორ შეიძლება გამოვიყენო ეს ჩემი თეორიული ცოდნა პრაქტიკაში. დღევანდელ ღონისძიება გაიმართა და შესაბამისად მოხდა სერტიფიკატების გადმოცემა იმის დამადასტურებლად, რომ გავიარეთ გარკვეული პრაქტიკა. მიმაჩნია, რომ ორგანიზაციაში მიღებული გამოცდილება მნიშვნელოვანია ჩემი შემდგომი განვითარებისათვის და შემდგომ ჩემ პროფესიული საქმიანობისათვის.